საღამო მშვიდობის 18:48 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში. ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგე სტუმრები: ნინო, ახვერდაშვილი, ლანდერ, დევიძე. მოგესალმებით, მიგობრებო, საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს და პირიქით ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს აი შენთან ვარ ეთერში. როგორ გეკადრებათ? მეც ასევე ძალიან გამიხარდა, რომ ორივე ერთად მოხვედით. და როგორც ახლა ჩვენი მსმენელი მიხვდება და ყველა ის ადამიანი, ვინც ახლა გვიყურებს და გვისმენს, არის დუეტზე საუბარი, ხო, რომელიც გაჟღერდება, თუმცა მანამდე ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს სასაუბრო. როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით. მოგესალმებით, უმრავლესი მადლობა მოწვევისათვის, უმრავლესი მადლობა ჩვენი სიმღერის მეც ასევე ძალიან მიხარია, გთხოვ მაპატიო ესეთ სახელწოდება აქვს, ხო, თანამ სიმღერას, აი ესე თვალი გამექცა და უკვე სიმღერის სახელწოდებაც უკვე ამოვიკითხე და გავაჟღერე კიდე ჩვენს ეთერში. თუმცა მანამდე სანამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მაინტერესებს, როდის დაიწყო თქვენი მეგობრობა და რატომ გადაწყდა თქვენი ერთობლივი სიმღერა, ვის ეკუთვნის იდეა და ასე შემდეგ. მეგობრობა უკვე აი ხანია, რაცაც მეგობრობთ, თანამშრომლობთ. ერთი დუეტი უკვე ჩაწერილი გვაქვს, არაჩვეულებრივი არანჟირება გააკეთა და მინდა გიყვარდე ერთა მაშინ ამ სიმღერას. ქალაქური სტილი სიმღერა, აუჩი გავიცანთ, საერთო მეგობარი ყავს ჩვენ ეკათარ გამაძე და ეკას ფრიდა. ნოვიკითხოთ ეკა ჩვენი ეთერი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ის სანდო ესეთი ნიჭიერი მეგობარი შევიძინე ლანდერის სახით. თან მე როგორც ვიცი, თქვენ საქართველოში არ იმყოფებოდით, ხო? რაღაცა პერიოდი. დრო არ ვიყოფებოდი კი. ახლა უკვე 2 წელიწადია რაც საქართველოში ვარ. დიახ. რა ვიცი, ნინო, როგორც თვითონ აღნიშნა, ერთი წლის უკან ალბათ ჩავწერეთ პირველ დუეტი. აჰა. და მაშინ დაიგეგმა უკვე, რომ ალბათ იქნებოდა გაგრძელება ჩვენი დუეტის და დღეს უკვე მეორე დუეტი. ისეთი მოწონება დაიმსახურა. მეორე დუეტი მოვიდი თქვენთან. უკვე დავიწყეთ ფიქრი და მეორე ერთობის არ მოვასვენე, რომ იყვიან, არ მოვასვენე ლანდერი ესე იგი. პირველი დუეტის შემდეგ უკვე იყო ჩადებული, რომ აბარავშებით, როდის იქნება მეორე სიმღერა. Ну, როგორც ხდება, მუსიკოსები ერთმანეთს უზიარებთ აზრებს, ის თავის იდეებს მაწვდი და აბა ნახე ეს სიმღერა თუ მოგეწონება. აბა ის ნახე და სხვათა შორის ჩემებერდუარში ხოლო ჩემი დაწერილი მუსიკა მაქვს ძირითადად და მეორე სიმღერა ნინოსი რო სხვათა შორის არაჩვეულებრივი ადამიანია, ძალიან ბევრი ისნოს კიდეც ნინოს, მე რო არ წარვადგინო, ბევრი ისნოს ნინოს მის სიმღერებს და შესანიშნავი მუსიკოსია და ისეთი მელოდიური, ძალიან მელოდიური ნახაზი აქვს სიმღერებში და მეც ასეთი მიმართულება მომწონს. მელოდიური სიმღერები უფრო ისეთ ხალ ხოდა ასე შევთანხმდით, რომ ასეთი სახით მოგეტანა თქვენთან და დანარჩენი უკვე მსმენელმა გადაწყვიტოს როგორც იქნება. კი ბატონო, სანამ სიმღერას მოვისმენდეთ, ვიცი რომ ნინოს იუბილე მოდის ძალიან მალე. ხო, მოდი ამ თემაზეც ვისაუბროთ. ღა ეთერს მიღმარო საუბრობდით, რა ეთერშიც ვისაუბროთ. ჩემი საჩუქარი, ესე გამიხარდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გიორგი მშვენიერეთ ეს პირადად გადაუხადა, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის, ანუ დღესასწაულის მოწყობა და ნუ ეხლა რადგან 13 დეკემბერი არის სამშაბათი, აუცილებლად დღეს მომიპატიჟა. წინასწარ არ დაბადების დღის შემდეგ უნდა გაგვეკეთებინა და აჯობებს წინასწარ. ანუ პირველი არ დაიდარდო მომილოცა ამ სახით დაბადების დღე და ვიცი ძალიან მიყვარს ეს ჩემი დღე და ესეთი აჟიტირებული ვარ. აი სწორედ ეგ მინდოდა მეკითხა, არსებობენ ეხლა ადამიანები, რომლებსაც არ უყვარს საკუთარ და ყოველს მიკვირს ხოლმე, ხა როგორ შეიძლება რომ ადამიანი რომ დაიბადე უნდა გიყვარდეს და ის რომ წლების გემატება და ცოცხალი ხარ და ხვდები შენს დაბადების დღეს, ისიც უნდა მოგწონდეს და გიყვარს, ანუ ხო შენი დაბადების დღე როგორც მიხვდი, შენი ემოციებიდან გამომდინარე. ლანდერსაც აი არ მოვასვენე რა, რომ აი უნდა მოასწრო, ჩემ დაბადების დღეს ეს უნდა მოასწრო. ისე კარგა ხანი ეს სიმღერა, მოცემული რა აქვს, მაგრამ მეც ნელა-ნელა ესეთი ლამაზი საჩუქრები მივიღე წინასწარ. ხომ მოასწრეთ? კი, აბარა. ყველაფერი მოვა. მე რომ ვიყვი გავაკეთებ. ესე იგი, დაბადების დღეზე ვისაუბროთ, ეხლა ახალ წელზეც მინდა ვისაუბროთ, ანუ მოდის გვიახლოვდება 2023 წელი და ჯერ როგორი იყო თქვენთვის 2022 წელი, როგორ შეაჯამებდით და საახალწო ტრადიციებთან დაკავშირებითაც რომ ვისაუბროთ. საერთო ჯამში რაღაცნაირად უკეთესი, იმიტომ რომ ჯერ ერთი პანდემიიდან გამოვედით, გამოვდივართ ასე რომ ვთქვი. მე მეორე იყო რამდენიმე სიმღერის, ჩემი რამდენიმე სიმღერის პრემიერა. და რაც შეეხება მომავალ ახალწელს, მინდა ვისარგებლო შემთხვევები და მოგილოცოთ ყველას, ყოველივე საუკეთესო და ბედნიერება გისურვოთ. რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ შრომას,
ვაძილეთ ახალ სიმღერებზე მუშაობას და ახალწელს ათხვდებით, ვიცით, უკვე დაგეგმილი გვაქვს. მე ოჯახურ გარემოში, ჩემებთან სოფელში. ნინო, შენ შემთხვევაში როგორ ხდება, არის თუ არა ახალი წელი ერთ-ერთი ისეთი გამორჩეული დღესასწაული შენთვის და როგორ იმზადები ხოლმე? ახალი წელიც გამორჩეულია, ყოველთვის გამორჩეული იყო, იმიტომ რომ საჩუქარი ყოველთვის ხდებოდა, ცოტა რომ გავიზარდე რაღაც ნაკლებად არ ეხომა ნაცვლად. ეხა შეგიძლია შეზაგოთ საჩუქარი, მაგრამ ეხა უკვე იმეტავზე ვარ, რომ ჩემ თავს მე თვითონ უკეთებ ხოლმე საჩუქარს, მაგრამ შენ უნდა გაუკეთო საჩუქარია. მე მიხარია. საჩუქარის არის, რომ არ ვიცი, სანამ ცოცხლობ, ვცდილობ, რომ ბუნებითაც ასეთი ვარო, პოზიტივი და სიყვარული ვაფქვიო ყველგან და ყოველთვის, იმიტომ რომ არაფერი არ არის სიყვარულის ფასი, ნამდვილად არაფერი და არც ერთი ნივთი და არც ერთი რა უნდა მოხდეს შენ ცხოვრებაში, რომ რაღაცა სიყვარული გადაფაროს. ადამიანების მიმართ სიყვარულზე მაქვს საუბარი, ზოგადად მაქვს სიყვარულზე საუბარი და ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის, რომ ადამიანს შენ დანახვა უხარია, იმიტომ რომ ყველანაირ და არც რაღაცა სევდას გაუქრობ და რაღაც კარგ ხასიათზე მოიყვან და დავიწყებ რაღაც პრობლემებს. მე მგონი ამაზე კარგი არაფერი არ არის, იმიტომ რომ პრობლემები მე ყველას გვაქვს, მაგრამ ვცდილობთ რომ ერთმანეთს აი ესეთი ჩვენი თბილი ურთიერთობებით გაულამაზოთ სიცოცხლე. ალბათ ყველაზე მეტად ეს სიყვარული აღლია დღეს ნამდვილი ადამიანური სოფლიოს. რაც ეხლა განსაკუთრებით ნაკლებია და სიმღერაც გთხოვმა პატიო. Ну ლანდერმა მითხრა, რომ ეს სახალწო დღეებიაო რაღაც ესეთიო, ცოტა სევდიანი სიმღერა ხარ გამოვიდა. იქნება თავი შეგვიკავებინაო ჯერ ამის გამოშვების კეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არა, იცით რატო? იმიტომ რომ ვიცი რა განწყობა არის ადამიანებში. ასე თუ ისე დღესასწაული თუ არის, მაგრამ გარკვეულწილად რაღაც სევდა მაინც გვახლავს. ისეთი ცხოვრება გვაქვს. Мы пикро про ай, убраут 31 декабря ძალიან გამიხარდება თუ ადამიანები ერთმანეთს ვეთყვით, რომ ორ პატარა ჯადოსნურ სიტყვას გთხოვ მაპატიე და ყველაფერი, ან დავიწყოთ თავიდან, დავიწყოთ ყველაფერი ლამაზად, სიყვარულით, სიკეთით. კი, გეთახმები. იმიტომ რომ ზოგადად არ გვიყვარს ადამიანებს რაღაცა სიტყვა მაპატიეს თქმა, იგივე ბუდიშის თქმა, როცა დამნაშავე ხარ, ალბათ არც უნდა მოგეძებს ამ სიტყვას. კი, ნამდვილად ყველას ნიჭი არ აქვს მაგის და უბრალოდ სათქმელი არ არის მაპატიე. ძალიან დიდი ადამიანი მოჭირდება. მოკლედ აი ესეთი ორიგინალური სახელწოდება აქვს ამ სიმღერას და საკმაოდ ისეთი კარგად შეიფუთა სახელწოდება. ძალიან, ძალიან და თვითონ ეს ამ სიმღერის ტექსტის ავტორზე მინდა ვისაუბრო და აქედან უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბადრი ხურცილავას. ნუ ერთი საღამო არის რომ ანუ ჯერ ეხლა რო ახსნათ ყველაფერი, ანუ ჯერ დაიწერე მუსიკა და მე გვჭირდებოდა ალექსი. პირადად არ ვიცნობ ამ ადამიანს და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ გავიცნო, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი პოეზია აქვს და ძალიან იშვიათად მე თუ სხვის ტექსტებზე რაღაცა მუზა წამოვიდეს და მომინდეს სიმღერის დაწერა. გამომიგზავნა საღამოს ეს ლექსი. აი გადავიკითხე და იმდენად შემიპყრო თვითონ ლექსი სიტყვებმა, ტექსტმა, რომ დილით როგორც კი გავიღვიძე, მივწერე ბატონო ბადრი მეთქეს რა მიქენ, მთელი გამი მეთქე ვერ მოვისვენეთ ხო და რაღაც მონახაზი საერთოდ. მოგდიოდა ხო ბევრი ვარიანტი თავში მელოდიებს. არაფერი. კარგი ლექსმა, კარგმა ლექსმა ეგრეიც. ხო. და უკვე მონახაზი გადაუგზავნე, რომ აი ეს ლექსის მომეთ თქვლება რომ ავამღერო და მე აი ასეთი კუთხით ავამღერე და რა თქმა უნდა მოეწონა თავიდანვე და მე აუცილებლად მინდოდა რომ ეს ცოტა ხარისხიანა და კარგად გაკეთებულიყო და პირველი არავისი არ მეფიქრია ექსევე ლანდერთან. ანუ თავიდანვე ჩაფიქრებული იყო ეს დუეტის თემა? ანუ ხო არის რომ ზოგჯერ იწერება სოლო ვერსია და შემდეგ და მელოდიაც ისეთი შექმნა რომ თავიდანვე აუცილებლად დუეტი უნდა ყოფილიყო და აუცილებლად უნდა ყოფილიყო კარგ ხარისხი გაკეთებული და არავისთან არ გამიგზავნია, არავისი არ მეფიქრია პიდაპირ ლანდერთან წავიდა. და ლანდერ მეოთხარება ეხა ეს იგი ნინო თქვენაგანშია თქვენ როგორც აღნიშნეთ პირველი სიმღერა როცა სხვას ეკუთვნის მუსიკა რომელიც თქვენს რეპერტუარში იქნება ზუსტად ვიცოდი რომ მოეწონებოდა და მოისმინა თუ არა თავიდან პირველი სამეჯდინება იყო რომ არა მე არ მიმღერებ ცოტა რა ვიცი რატომ მაგრამ ვერიდებ ცოტა ასეთი ჟანრის ლექს
ну რა ვიცი რატომ არ ვიცი მამაკაცია და ძალიან ისეთ მაპატია ძლივს თქვა ძლივს ჩაწერა მაგრამ საბოლოო ჯამში როცა უკვე ჩაიწერა ანაჟირება ну ანაჟირების ჩაწერის პროცესში უკვე ну ითხოვს რომ დუეტი იყოს თორემ ნინოს თვითონაც შეასრულებს შვენირად ამ სიმღერას მარტო მაგრამ აი უფრო სხვანაირი გამოდის დუეტი უკვე და განსხვავებული ტემპები უკვე სხვა ასე სხვა სილამაზეა დიახ და აქვე ორი ოდე სიტყვით თქვენ საომალო გეგმებზე ну ერთობლივზეც თუ გეგმავთ რაიმეს ან ცალცაკე სოლო კარიერას გულისხმობ რა სიახლეები შეიძლება იყოს 2023 წლის ისე მე ვფიქრობ სიმღერა უკვე ჩანიშნულია გამას შემდეგი დუეტი მაგრამ ну რა თქმა უნდა მე ვერაფერი ვერ გამაჩერებს ახლა რო არ გავაგზელო იმიტომ რომ ჩემთვის მუსიკა ყველაფერია ჩემთვის არ არის თქვა რომ ადამიანი ისიანი ინოს შინაგანად ეს შენია ვერ გაჩერდები და უბრალოდ ერთადერთი სამომავლო გეგმა რა ნატრა ალბათ სრული სახალხოდ მინდა ეს აგვისრულდეს რომ ყოველთვის ქონდეს იმის განწყობა რომ დავწეროთ შევქნათ სიმღერები შემდეგ ჩავწეროთ შემდეგ მელთან მივიტან და მელას ყოველთვის ქონდეს ამის განწყობა რომ მიიღოს ეს სიმღერები განწყობაზეც არის ფინანსებზეც არის ყოველფერი ერთად წარმოდგენილი და საკმაოდ რთულია და იმედი მაქვს კი ბატონო ვისაც აქვს სურვილი რაღაც გაკეთების ანუ ეს სიმღერა იქნება თუ სრულიად სხვა რამე მიეცეს საშუალება რომ ყველამ შეძლოს თუნდაც რაღაცა მინიმალურად მაიც რომ შეძლოს და კეთოს ის რაც ყველაზე ძალიან სურს ამ ცხოვრებაში და აქვე მოდით მიულოცეთ ეხა ჩემი გადაცემის მეშვეობით თქვენს გულშემატკივრებს არ დაიდარდოს მსმენელს დამდეგშობა ახალი წელს არამ დაგემშვიდობებით და გამაჟღერებს სიმღერას გილოცავთ ყველას ესე პერსონალურად ყველამ თქვენ თავზე მიიღეთ მრავალი ბედნიერი წელი მინდა დაესწროთ თქვენს ოჯახთან ერთად თქვენს საყვარელ ადამიანებთან ერთად და ღიმილი სიკეთე, ბარაკა, რა თქმა უნდა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დღესდღეობით მთელ სოფლიოს ჭირდება, ჯანმრთელობა აუცილებლად ქონდეთ და მშვიდობა, ჯანმრთელობა და მშვიდობა. მრავალს დაესწარით. მეც იგივე ეს უბრალოდ მაგის თქმას მინდა და ყველაზე მთავარი ალბათ ჩვენ გამოგვაცხდევინა უკვე ამ ორმა წელიწადმა რა ყოფილა ჯანმრთელობა, რა ყოფილა მშვიდობის ფასი და ყველას უსურვებ მომავალ ახალწელს რომ პირველ რიგში ყოფილიყო შვიდობა, ჯანმრთელობა და ურთიერთგაგება და სიყვარული. დიდი მადლობა ჩვენ თამამბძანებისთვის. მეც მოგიოცავთ აქვე დამდეგშობა ახალწელს და მოდით გავაჟღეროთ ხო სიმღერა თხოვმა პატიო. ნინო ახვერდაშვილი, ლანდერ, დევიძე მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ.